Se do veshemoj brune vina, magram. Gurstav vina ketej sa se ar mohta perales ma sheitana burti tamashi drowlot kutalia burti tiku ekhmarebian mastana gundelebi sajari moshi gaketebuli gadatsema dartkhma da 0-1 dazinaurdnen. Stumrebi Levan Shengelia gatanili golis autori meshvide burti. Მიითვალა მიმდინარე სეზონში თბილისის დინამოს გარემარბმა კურთი თამაში სტანდარტული შემდეგ გორელთა უკანახაზელები შეტევაში იყვნენ ჩარჩენილები ამოს ნონდიმაც ვეღარ გადააზღვია თანაგუნდელები კარგად კუტალიამ კი ნახეთ ძალიან კარგად აწია თავი და შენგელია იყო დასწრებაზე ძალიან შეუდარებელი და ძალიან სტრაფი ზუსტი და თავარია რეზულტატორი და რეზულტატიანი უკა გუგეშაშვილი გუგეშაშვილს აღარ ექნება დღემდე შეხვედრაში შანსი რათა მეექვს კარგია პაიმი იქნება ჩაწოდება სახიფათო მომენტი და გათანაბრდა ანგარიში ძალიან მალევე მოახერხეს კაშობულ გოლზე პასუხის გაცემა ნეიტრალური კომაგისთვის შესანიშნავი რამ აღდგა წონასწორობა და სტატუს ქვო გაეცა გაუგბენია ამ შემთხვევაში დინამოულთა უკანახაზელებს და თუ მეხსიერება არ მღალატოს მესამე გოლი მიითვალა კრისტალბეთ ეროვნული ლიგის მიმდინარე გათამაშებაში სნინოა ჩაწვის პირდაპირ საჯარიმოში და 2-1 უნდა ნახოთ თუ რა მოხდა ზუსტად აბდელ მეჯუბს ულოცავენ როგორ ჩანს სწორედ მაღრიბული წარმოშობის ფრანგი ცენტრალური მცველია გატანილი გოლის ავტორი მაგრამ გამეორებაზე ყველაფერი კიდე უფრო უკეთ გამოჩნდება აი ნახოთ ეპიზოდი განმეორებით ნინუას ჩაწოდება და მეჯუბი იყო შეუდარებელი ამ ეპიზოდში ნახეთ როგორ დადგა და მაინც მოახერხა მეკარის კარის ბაქანზე ბურთზე თამაში ნამდვილად პასივში უნდა შეგვიკომბინირებენ კარგად უკვე მეტოქის ნახევარზე ნინუა ივანისენია კარგი გადაცემა აქ უნდა გაიზარდოს უპირატესობა და ასეც არის ლევან შენგელია 3-1 დუბლი დღევანდელ შეხვედრაში წამოეწია თანაგუნდელს შენგელია 8 გოლია მათანგარისზე უკლებისა სწორედ ამ ორ ფეხბურთელზე მოდის ნახოთ ეპიზოდი განმეორებით თამაშგარის შექმნას აქ არ ცდილობდნენ გოლელები უბრალოდ ძალიან კარგი დაფარული ზურგს უკან გაკეთებული გადაცემა რომელიც ძალიან კარგად გამოიყენა ლევან შენგელია ნინუა ეგრეთ წოდებული კი პასი მისგან და საკვანძო გადაცემა შეც მაჭარაძე მისა დარიგებები საჯარიმოში მყოფ ფეხბურთელებს დარტყმა და ასეც მოხდა 2-3 შესანიშნავად გაისარჯნენ გადავამოწმებთ ნონიკაშვილის შესანიშნავი გადაცემა და პაიმი გაერკვა ყველაზე სტრაფად ვითარებაში დაასწრო უშუალო ვიზავის და მინიმუმამდე შეამცირა ჩამორჩენა ძალიან